მოგესალმებით, 6-9-ზე ხვდებით ერთმანეთს, უსმენთ რადიო ფორტუნას, გადაცემას 7 რჩევა ფსიქოლოგისგან და ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი ფსიქოლოგი სოფო ბაკურაძე. გამარჯობა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ და მოხვედი ჩვენთან სტუმრად. თემა: წარუმატებლობის განცდა, რომელიც აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრ ადამიანს აწუხებს და ხალს უშლის წინსვლაში, ხალს უშლის ახალი საქმის დაწყებაში, პირადი ცხოვრების აწყობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს მაინტერესებს ჩავიდეთ უფრო ღრმად თემაში და გავიგოთ, საიდან მოდის ეს განცდა და საერთოდ როგორ უნდა ამოვიცნოთ, რომ მაგალითად ჩვენ გვაქვს რეალურად ესეთი განცდები. გამარჯობა მარტა, მართლა ძალიან საინტერესოა ეს თემა დღეს მდგომარეობით, იმიტომ რომ ადამიანებისთვის ნომერ პირველი მოთხოვნილება გახდა, მე მგონი, რომ იყვნენ წარმატებულები. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ თაობაში ეს აქტუალურია. ყოველას უნდა წარმატება, ერთმანეთს წარმატებას უსურვებთ, შვილებსაც, ნუ აი ამ სულისკვეთებით ვდით, რომ რაღაცას უნდა მიაღწიონ აუცილებლად ცხოვრებაში. თუმცა დამეთანხმებით, რომ ყველაზე წარმატებულ ადამიანებსაც კი შეიძლება ერთხელ მაინც ცხოვრებაში ჰქონდეთ ისეთი მომენტი, როდესაც თავი წარუმატებლად მიაჩნიათ, ან რაიმე სფეროში წარუმატებლად მიაჩნიათ. შეიძლება რაღაცაში იყვნენ წარმატებულები და მეორე სფერო, ვთქვათ, საერთოდ სხვა სფერო, ცხოვრების სხვა სფერო არ ჰქონდეთ ისეთი წარმატებული. Ну, ადამიანში იწყება შფოთვა, ადამიანში იწყება ნერვიულობა, განსაკუთრებით ამ ეს კიდე მოიტანა სოციალურმა ქსელებმა, იმიტომ რომ ჩვენთვის უკვე ბევრი ადამიანის ცხოვრება გახდა ხელმისაწვდომი, ხო, უყურებთ, ვთქვათ, ეკრანზე ბიდან სოციალური ქსელებიდან რაღაცა გაპრანჭულ ლამას ხალისიან სახეებს და ჩვენი ცხოვრება მათთან შედარებით ფერმკრთალდება. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ რეალურად ეს მხოლოდ ეკრანიდან არის და ყველას აქვს თავისი რაღაც გარკვეული პრობლემები. კი, აუცილებლად, ხო, მაგრამ ამის გააზრება ან არ მოდის, ან მოდის მას შემდეგ, რაც უკვე რაღაცა ცოტა გამოერკვევი სინამდვილეში როგორ ხდება, ხო? წარუმატებლობის განცდა, ნახეთ, ბავშვი თავიდან რომ იფადება, წარუმატებლობის განცდით და წარუმატებელი ადამიანის ფსიქოლოგიით ადამიანები არ ვიბადებით. ყველა ვიბადებით რაღაცნაირი მოცემულობით, ნუ პოზიტურ და ტრანსკულტურალურ ფსიქოთერაპიაში მიჩნეულია, რომ ბავშვი ვიბადება სიყვარულის და შემეცნების უნარებით, ანუ შეიმეცნოს სამყარო. და აი, წარმოიდგინეთ, ყოველ ახალ დაძლეულ სირთულეზე რამხელა ოვაციებით ხვდებით ამ ბავშვს, ხო? ყოჩახ, რა მაგარი ხარ, რა კარგი ხარ, ვაქეზებთ, მოგწონს. და მე ნელ-ნელა ჩვენ ყველა მესკსა გავიარეთ და ეხლაც იგივეს ვაკეთებთ ჩვენ ბავშვებთან მიმართებაში, ხო? ნელ-ნელა შემოდის მეტი მოთხოვნა ბავშვის მიმართ და უკვე ხაზგასმა კი არ ხდება იმაზე, რომ რა მაგარი ხარ, რომ შენ კოვზი პირთან მიიტანე, ან რამდენიმე ნაბიჯი გადადგი. უკვე იწყება, რომ შეფასება. ისევ დავარდი? ისევ დაითხარე? ისევ არ გამოგივიდას? ხაზგასმა, რომ ეს არა ერთჯერადი, არამედ მრავალჯერადი თემა, ხო? და მე ესე კი ჩვენს გვიჩდება ადამიანებს განცდა, რომ რაღაცაში მთლად ისეთი კარგები და მაგრებიც არა ვართ. მე იწყება უკვე ამისი მტკიცების ფორმით, თქმა. აი, ძალიან ხშირად ხო ამბობენ ხოლმე ფსიქოლოგები, რომ არ შეიძლება ბავშვს რაღაცა იარლიყები ავკიდოთ და უთხრათ, რომ შენ სუსტი ხარ, ოხი, იუმორი არა გაქვს, ან შენ ხო არასპორტული ხარ. იმიტომ რომ მე ეს მტკიცდება მის გონებაში და ნუ აქედან უკვე ყალიბდება განცდა, რომ რაღაცა არ შემიძლია, რაღაცაში წარუმატებელი ვარ. ეს არის ამ, ასე ვთქვათ, წარუმატებელი ადამიანის ფსიქოლოგიის ფორმირების ერთ-ერთი გზა. თუმცა ცოტა კიდე უფრო რომ ჩავშალოთ, გეტყვით, რომ ესეთი კონცეფციები, ცხოვრებისეული ესეთი კონცეფცია, წარუმატებელი ვარ, არაფერი არ გამომივა, სხვადასხვა გზით შემოდის ჩვენ ცხოვრებაში. პირველი არის აუცილებლად მშობლები, დაძმები და მათი დამოკიდებულება ჩვენთან მიმართებაში. ერთი რაც ვახსენეთ, ხო, აი, რას გვეუბნებიან, რას ტრანსლირებენ ჩვენთან მიმართებაში, როგორ ხედავენ, ხო, როგორ ხედავენ, ხო, შენ იუმორი არა გაქვს, შენ ხატვა არ შეგიძლია, შენ ხო ხმა არა გაქვს, მენა არა გაქვს, ნუ აი, ძალიან მარტივად რომ ვთქვა. მეორე გზა არის თვითონ ჩვენი მშობლები რა მაგალითს გვაძლევენ, ჩვენ როგორ ხედავთ მშობლებს, როგორ აღწევენ ისინი წარმატებას, არიან თუ არა წარმატებულები, რა არის მათი გადმოსახედი წარმატება. უკვე ჩვენ როგორ გვაფასებენ კი არა, თვითონ როგორ აღიქვავენ აი, რადგანაც წარმატებაზე ახლა საუბარი, თუმცა ეს შეიძლება განვაზოგადოთ ნებისმიერ ცხოვრებისეულ პატერნთან. შემდეგ ჩვენი გარემოცვა, ხო?
გარემო რომელშიც ვართ, რომელშიც ვტრიალებთ, ვინ რას ამბობს, როგორ. აი გახსოვთ ალბათ 90-იანებში ძალიან იყო ხოლმე გავრცელებული ესეთი დამოკიდებულება, რომ ალბათ ახლაც ესეა, რომ თუ პატრონი არ გყავს სამსახურში, ვერ მოეწყობი. და ამას ტრანს შეიძლება შენ ამას არ გეუბნებოდნენ, რომ პატრონო ხარ სამსახურში არ მოეწყობი, ან დედა და мама არ ამბობდა, მაგრამ საზოგადოება ამას ტრანსლირებდა. აი ამიტომაც არ ამბობა ხოლმე. ამას გიყალიბდება განცდა, რომ არაფერი გამოგივა თუ ვიღაც არ არის შენ ცხოვრებაში, რომელიც მოგკიდებს ხელს და რეალურად წინ გაგიწყვება. ხო, აი ამიტომ ამბობენ ხოლმე ძალიან ხშირად ამბობენ ფსიქოლოგები, რომ არ შეიძლება ამის ეს ხმამაღლა არ მткиცებით ფორმაში ლაპარაკი, ნუ აკეთებთ ეგეთ განაცხადებს, იმიტომ რომ სწორედ გარემო დანაჩემოდეს ჩვენში ესეთი რწმენა წარმოდგენები და მე არის კიდე ჩვენ თვითონ როგორ, ჩვენ თვითონ რას ვეძახით წარმატებას, როგორ აღვიქვავთ წარმატებას, რა გქონია წარმატება და ასე შემდეგ. სოფო, რაც შეეხება ზოგადად რჩევებს, როგორ უნდა გამთავისუფლდეთ, თუ გვაქვს რა თქმა უნდა ეს წარუმატებლობის განცდა და როგორ შეიძლება რომ მეტად პოზიტიურად შევხედოთ ჩვენს აწმყოს და მომავალს? ძირითადი რაც ახასიათებს ადამიანებს, ყველა ერთნაირები არ ვართ რა თქმა უნდა, მაგრამ აი წარუმატებელი ადამიანისთვის დამახასიათებელი რამდენიმე შტრიხი თუ ხასიათისთვისება, ხო? ეს არის, როდესაც ვახდენთ კატასტროფიზაციას და გაზვიადებას რაღაცისას. მაგალითად, ეს თუ არ გამომივა, დავიღუპები და დავიქცევი. მე რო გამოცდა ვერ ჩავაბარო სიტყვაზე წელს, დამთავრდება ჩემი ცხოვრება. ან მე თუ ვერ მომემზადები საუკეთესო პედაგოგთან, გამორიცხული, აი ბავშვებმა იცენ ხოლმე მაგალითად, ხა თინეიჯერებმა, მე თუ კარგ მასწავლებელთან ვერ მომემზადები, მე ვერ ჩავაპარებ ამ გამოცდას და ნუ ვერ ვიქნები, ვთქვათ, წარმატებული სტუდენტი, კარგ უნივერსიტეტში ვერ მოხვდები. თუმცა ეს ასე არ არის ხო, მართალი? ანუ გაზვიადებული ფორმა აქვს ამ ყველაფერს. ეს გაზვიადებები ახასიათებთ. ახასიათებთ შედარება შეჯიბრებათობა, როდესაც ყოველთვის სხვა ვედრებით და ვედრებით ზეკი არა, რომ ხათი შეიძლება ზრდასრულ ასაკშიც, ანუ ეს არ ხდება მხოლოდ ბავშვობაში, საკმაოდ ზრდასრული ადამიანები სულ ცდილობენ, ერთი რამდენიმე მეპირადად შეიძლება გამახსენდეს კიდეც, როდესაც ცდილობენ რომ სხვას გაეჯიბრონ, ნუ ესეც ბავშვობიდან მოდის პრინციპი. ბავშვობიდან და გეტყვით რატო, აი ნახე. ნახე, იმან 10-იანი მიიღო თუ 5-იანი მიიღო, შენ რატო ვერ უნდა მიიღო? ის შენზე უკეთესია, თქვათ, აი კიდე ძალიან თვალშისაცემია ხოლმე სკოლაში, როდესაც თქვათ ზეიმებზე ერთ ბავშვს დიდ ლექს აძლევენ და ნუ მეორე დედა, ერთ დედა კმაყოფილია და მეორე დედა პროტესტს აცხადებს, რომ კი, მარა რატო დაჩაგრეთ ჩემ შულს, რატო არ უნდა კონდეს იმაზე გრძელი ლექსი, იმაზე მეტი დრო დათმობს. აი ეს შეჯიბრებათობას, როცა ამას ვაჩვევთ და ვეუბნებით, რომ შენ უნდა გაეჯიბრო, სხვას უნდა შეეჯიბრო, ის კი არა, რომ აი პროცესში რომ მეწინეობა, რატომღაც ხო? კი. აი ეს პერფექციონიზმისკენ, ხო, ძალიან ხშირად ვამბობთ, რომ პერფექციონიზმი არ არის კარგი, არ არის კარგი, იმიტომ რომ ორიენტირებული არის უკვე შედეგზე და ამოგდებული აქვს მთელი პროცესი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის რა, რომ პირველი მცდელობით გინდა რომ იყოს ძალიან კარგი და ძალიან კაი შედეგი და საუკეთესო დაწერო, დახატო, იმღერო, თქვა, გამოხვიდე, მაგრამ ეს პროცესი ამოგდებულია. და პროცესი არის ზუსტად ის, რაც წარმატებით, წარუმატებლობებით, უფრო წვრთნის, უფრო წინ გვიბიძგებს, შეიძლება რაღაცების შეგვეშალოს, მაგრამ არ უნდა დავნებდეთ. აი ამას არ გვასწავლიან პირდაპირ. აი გაიხსენეთ რეულებს, რომ ამოგვიგლიჯავდნენ, მასწავლებლები გადაგვიფხრიწავდნენ, წითლად შემოგვიხაზავდნენ. იმას კი არ მიგვითითებდნენ, რა გამოგვივიდა კარგად. ბატონი შალვა ამონაშვილს. ხო, აი ბატონ შალვა ამონაშვილს ვერაფრით ვერ აულით ამ დროს გვერდს, ხო, როდესაც ამბობს, რომ ყოველთვის უნდა მწვანე კალმით შემოუხაზოთ ის, რაც გამოუვიდა, რომ პროცესი წავახალისოთ ბავშვი. შალვა ამონაშვილის მსგავსი ფსიქოლოგები და პედაგოგები ალბათ ძალიან ცოტა მაგასაკობრივ კატეგორიაში ფაქტობრივად მე არ მახსენდება პრინციპში. აი ეს ყოველთვის გვჭირდება, იმიტომ რომ აქ ბავშვობაში ფორმირდება ჩვენი დაგროვებითი ეფექტი, აქ ბავშვობიდან იწყება და მე როგორც კი გაგუჩდება ეს განცდა, რომ მე უნიჭო ვარ, არ გამომდის, ეს არ შემიძლია, ეს არ შემიძლია, და ნუ მე როგორ საერთოდ ფარხმალს ვყრით, გადავდის უსაქმურობაში და მცდელობაც აღარ გვინდა, მცდელობაც გვაშინებს, იმიტომ რომ იდეალურად არ გამოგვდის. მცდელობის დროს გვიჯავრდებიან, იმიტომ რომ წითელი პასტით გვიფხაჭნიან როულებს და
დიდობაში წესებში ვამბობთ. ხო, რეალურად ეს თემა, რაზეც ჩვენ დღეს სახლოს აუბრობთ ეთერში და ალბათ ყველა ადამიანს თუ არა უმრავლესობას მაინც ჰქონია მსგავსი განცდა, არის და მოდის ბავშვობიდან. რეალურად ყველა პრობლემა საბოლოო ჯამში, მეტნაკლებად ყველა პრობლემა მოდის ასევე ბავშვობიდან. ის რაც დაილექა, ის რაც გავიარეთ, ვერ გადავხარშეთ, რაც ვერ გავიაზრეთ და რაც ქვეცნობიერში არის და ხანდახან გვახსენებს ხოლმე, ხო? ხანდახან მაგ დროს ვყალიბდებით და რა თქმა უნდა. აი, რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია მივდივართ იქამდე, რომ გადავხარშოთ ჩვენი ბავშვობის დროინდელი ტრავმები, ის რომ ყველაფრის შეცვლა არის შესაძლებელი. უბრალოდ ამას ჭირდება გააზრება, რომ პრობლემა არსებობს. აი, ხშირად ამ გააზრებამდე ადამიანები არ მიდიან და ჰგონიათ, რომ წარუმატებლები არიან, უბედურები არიან, რომ არაფერი გამოუვათ ცხოვრებაში, რომ პირადი ცხოვრებაც ვერ აეწყობათ და ასე შემდეგ. ყველაფერი არის ჯაჭვური რეაქციით მაინც ბავშვობასთან. აბსოლუტურად, ალბათ საბოლოო ჯამში თითქმის ყველა აზრი, რაც გვებადება, რაღაცნაირად ბავშვობასთან არის, ან ჭიდილში, ან კავშირში. თეა ხასია, იმიტომ რომ მიჩნეულია, რომ ბავშვობაში პირდაპირ დაუმუშავებლად ვიღებთ და ყლაპავთ ამ ინფორმაციას და მე ეს ჩვენი გონია, ჩვენში ჯდება და თუ კონტრარგუმენტი ვიღაცამ არ გითხრა, სხვა თვალით არ შეგახადა, ამ შემთხვევაში ფსიქოთერაპევტმა, ხო, ან თუნდაც რა მნიშვნელობა აქვს ვინ თუ რაღაცა სხვა თვალით თუნდაც ცხოვრებამ არ შეგახვედრა, არ დაგანახადა, სხვანაირი გამოცდილება არ მოქცა, ეს გიზის და გიზის. გონია რომ ეს ფორმა სწორია. სოფო, არის ის, რომ გარკვეულ ასაკობრივ კატეგორიას მიმღებლობაც არ აქვს. განსხვავებული აზრის და თუნდაც იმის, რომ შეიძლება რაღაც გარკვეულ ფაქტს, რომელიც ჩვენ ბავშვობიდან მოყვება და დღეს ზრდასრულ ასაკში გააქვს ეს მოცემულობა, შეიძლება სხვანაირად შეხედო და სხვანაირად გაიაზრო და აქ უკვე შემდეგ უჭირთ ფსიქოლოგებთან კომუნიკაციაც, რა თქმა უნდა, მაგრამ თავი ყოველთვის ვამბობ, თავი არის პრობლემის აღიარება და აღიარებიდან იწყება უკვე გარკვეული წინსვლები ჩვენ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა დამოკიდებულების შეცვლიდან იწყება შემდეგ უკვე ის შვება, რასაც ქვია ადამიანური შვება, ასე ვთქვათ და ასე დავარქვა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ იყავით ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი, წარმატებები მინდა გისურვო. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით მომდევნო გადაცემაში ახალი თემით და ახალი სტუმრით დროებით.